თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის გამკაცრება იგეგმება, მოწევა აიკრძალება არასრულწლოვანის თანდასწრებით, ასევე ტაქსებსა და ავტომობილში. ახალ ინიციატივას გურჯაანში მარტივი შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გამოკითხული რესპონდენტები დადებითად აფასებენ და ფიქრობენ, რომ სიგარეტის კვამლი არამწეველი ადამიანების ფილტვებს უფრო მეტად აზიანებს, ვიდრე მწეველის, განსაკუთრებით კი არასრულწლოვანების. ინიციატივა ნამდვილად მისასალმებელია. თუნდაც იმ სიტუაციიდან გამომდინარე, რომ ჯანმრთელობაზე პირდაპირ მოქმედებს და თუ გავითვალისწინებთ, რომ იქ არასრულწლოვანი იმყოფება, განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიექცეს ამ გარემოებას და მისასალმებელია ნამდვილად. აუცილებლად უნდა იყოს აკრძალული თამბაქოს მოხმარება. ტაქსიაც და ტაქსის სივრცეში ყველგან. საერთოდ არ მოიწევენ, არა, უფრო კარგია. და საერთოდ დადგენილია, რომ არამწეველებს უფრო მეტი ზიანი აძგებათ, ვიდრე მწეველებს. უნდა აიკრძალოს, იმიტომ რომ თამბაქოს კვამლი მოგეხსენებათ საზიანო არის, მით უმეტეს ახალგაზრდებისთვის, რომლებიც ჯერ კიდევ ჩამოუყალიბებელი აქვთ ხო ფილტვები. და ზიანის მეც არაფერს არ მოუტანს და სასურველია, რომ სუფთა ჰაერით ისუნ თქონ და ჯანსაღი ცხოვრებით იცხოვრო. თამბაქოს მოგზადა უნდა აიკრძალო საერთოდ, რომ ჯანმრთელობის მავნე არის და არა სასურველი კი. და რაც შეეხება ტაქსი არასწორად გავშეფი, რომ ჯერ დახურული სიცია, პატარა სიცია და საერთოდ არასწორად კი არა, მოზარდიც უარი, დიდიც უარი, არ უნდა მოწიო სიგარეტი, არ შეიძლება იქა და მეტი და პატარა ბავშვია თუ ახალგაზრდა ბავშვი არის, то вообще არის იქ იმასთან სიგარეტს მოწევა არ შეიძლება, რომ ის წყლაპავს და ფაქტიოდ ისიც იწევს იმ ნარკოტიკს. ნარკოტიკი თუ რაცა რა ეს თამბაქოს იმას. ძალიან კარგია, მისასალმებელია ეს ფაქტი ნამდვილად, რომ აიკრძალოს. გინდა საზოგადოებაში და ოჯახებშიც აიკრძალოს, რომ ბავშვებმა არ ჩაისუნთქონ ამდენი ნიკოტინი.